რა სუნია, ეს ბავშვი არ ბანაობს? კი, ბანაობს. ეს ქიმია და ცოტათი ევოლუციაც. რა არის სუნის ფენომენი? საიდან მოდის? ეს მოლეკულის ისეთივე დამახასიათებელი თვისებაა, როგორიც მისი ფერი, აგრეგატული მდგომარეობა, დუღილის დალღობის ტემპერატურა თუ სიმკვრივე. სუნი ყველა მოლეკულას აქვს, ზოგს სუსტი, ზოგს ძლიერი. სუნი კარგია თუ ცუდი, ამას ჩვენი ცხვირი და ტვინი წყვეტს და არა თვითონ მოლეკულა. გარდა ტეხის ასაკში აქტიურდება სეკრეცია, რომელსაც ეწოდება აპოკრინული ჯირკვლები. მათთან ერთად იზრდება ბაქტერიები. სუბთაუფლი პრაქტიკულად უსუნოა, მაგრამ მოზარდებში ის შეიცავს ცხიმოვან მჟავებს, ცილებს, სტეროიდულ ნაერთებს. ბაქტერიები ამ ნივთიერებებს შლიან და სწორედ ეს გამოყოფილი ნაერთები ქმნის მძაფრ სუნს. ეს არის ქიმია. ახლა ევოლუცია. ანთროპოლოგების აზრით, მოზარდის სუნი შეიძლება ყოფილიყო ევოლუციური სიგნალი. სუნი ეუბნებოდა სხვებს, ჰეი, ეს ბავშვი უკვე გაიზარდა, მალე დამოუკიდებელ ცხოვრებას დაიწყებსო. ისევე როგორც დღეს ამას ხმა აქცევა და ჰორმონები გვაგრძნობინებს. ასე რომ მოზარდის სუნი მათი ბრალი არაა. ეს არის ბიოქიმია და ევოლუციური ისტორია. შემდეგ ვიდეოში კარგ სურნელზე მოგეყვებით.